გეპეის ორკესტრი ეს არის ისტორია, რომელიც გასული საუკუნის 30-იან წლებში დაიწყო და დღემდე გრძელდება. ამ დროის განმავლობაში ორკესტრმა მაყურებლისათვის საყვარელი არაერთი კომპოზიცია შექმნა. სწორედ ამ ორკესტრის შესახებ ვისაუბრებთ დღეს ჩვენ გადაცემა დუბლ პირველში და ჩვენთან სტუდიაში სტუმრად არიან ცისფერი ტრიოს წევრი ბატონი დავით აბესაძე, ტრიოს სიმის წევრი ბატონი ზურაბ ცქიტიშვილი და საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის შემოქმედებითი გაერთიანება „ილიონის უფროსი ბატონი თამაზ ორჯონიკიძე. ბატონო თამაზ, გასული საუკუნის 30-იან წლებში შეიქმნა საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ბაზაზე ორკესტრი, რომელმაც ისტორია შექმნა. რომ მოგვიყვეთ, როგორ მოხდა ორკესტრის შექმნა და რა საქმიანობს ის დღეს? 30-იან წლებში, გასული საუკუნის 30-იან წლებში, მაშინდელ პოლიტექნიკურ ინსტიტუტში ფუნქციონირებდა სასულე ორკესტრი, რომლის ხელმძღვანელის გახდათ მაშინ ახალგაზრდა პიროვნება იყო ნიკოლოზ თევზაძე, მერე შემდეგში გახდა პოლიტექნიკური ინსტიტუტის პროფესორი გეოდეზიის განხრით და იმ სასულე ორკესტრში საყვირზე უკრავდა მაშინ ბატონი იოსებ ტუგუში. 1900 აი ეს პერიოდი სასულე ორკესტრის მერე გარდამავალი პერიოდი იყო და ხელმძღვანელები იყვნენ მაშინ სერგეი ბაბოვი, რობერტ შახნაზაროვი და კიდე რამდენიმე პიროვნება იყო ხელმძღვანელი, მაგრამ აი 1944 წლიდან იწყება უკვე სხვანაირი აღმასვლა ორკესტრის. მაშინ გეპეის უწოდებთ ჩვენ ამას ვაერთიანებთ პოლიტექნიკური ინსტიტუტისა და ტექნიკურ უნივერსიტეტს საერთო სახელი გეპეი. და ამიტომ რომ ვიტყვი ხოლმე გეპეი, ეს ალბათ არ იქნება ესეთი უცხო სიტყვა ვინმესთვის. და აი გეპეიში მოვიდა, ჩააბარა, სტუდენტი გახდა ბატონი დორიან კიტია. აი დორიან კიტიას მოსვლიდან უკვე დაიწყო ამ ორკესტრმა კი არა საერთოდ გეპეის თვითშემოქმედებამ აღმასვლა და დორიან კიტიას წარდგინებით ორკესტრის ხელმძღვანელად დაინიშნა ბატონი იოსებ ტუგუში. აი ბატონი იოსებ ტუგუშის მოსვლიდან უკვე 50-იანი წლების დასაწყისში შეიქმნა უკვე პირველი კვარტეტი, აი ცნობილი კვარტეტი გურამ ბზვანელის ხელმძღვანელობით, რომელმაც აი რაღაც ახალი სიო შემოიტანა საერთოდ იმ დროინდელ ქართულ ესტრადაში. სულ ახალი სიტყვა დაამკვიდრა, ახალი სტილი, მაშინდელი ჯაზი, ახალი ხილი იყო საერთოდ ქართული ესტრადისათვის. გურამ ბზვანელის აი 50-იან წლებში, კიდე 50-იან წლების ბოლოს უკვე ნანი ბრეგვაძის პირველი ნაბიჯები უკავშირდება თუნდაც აი ორკესტრს. უკვე 60-იანი წლებიდან უკვე პირველი ტრიო შეიქმნა. საერთოდ ეს პირველი კვარტეტი, პირველი ტრიო გეპეის ორკესტრში შეიქმნა საერთოდ. აი ეს გეპეის ორკესტრმა საერთოდ დიდი ინოვაციები განახორციელა. უკვე მაშინ არც ერთი ორკესტრი საერთოდ საქართველოში. და 60-იანი წლებიდან უკვე დაიწყო უკვე ახალგაზრდების მოზიდვა, ხელმძღვანელები იცვლებოდნენ, მომღრელები იცვლებოდნენ, მუსიკოსები იცვლებოდნენ, მაგრამ სტილი რჩებოდა ერთი და იგივე, ენთუზიაზმი რჩებოდა ერთი და იგივე, ენთუზიაზმი გამოწვეული იყო თუნდაც აი ორკესტრის წევრებისგანაც და მაშინდელი პოლიტექნიკური ინსტიტუტის ხელმძღვანელობისგან. და საერთოდ ძალისხმევით ეს ორკესტრი ჩამოყალიბდა უკვე როგორც ძალიან მაღალი დონის კოლექტივი და შემდეგში უკვე ჩამოყალიბდა რერო, ეს პროფესიონალი კოლექტივი. იყო რა თქმა უნდა მაშინ ორერაც, ივერიაც შეიქმნა შემდეგში, მაგრამ აი ეს დიელო და ბევრი კოლექტივი იყო, ციცინათელა და ასე შემდეგ და აი ეს ტოლს არ უდებდა არც ერთს ეს ორკესტრი თავისი პროფესიონალური დონით. დღეს რა საქმიანობს ბატონო თამაზ ორკესტრი? დღეს აი ხლა 90-იანი წლებიდან მოგეხსენებათ რაც მოხდა საქართველოში. იქ აღარ ფიქრობდა არაფერზე, თავის გადარჩენაზე ფიქრობდა სულ და ამიტომაც შეწყვიტა დროებით ფუნქციონირება ორკესტრმა და 2011 წელს თავიდან შევქმნით ორკესტრი. ბატონო თამაზ, ის პაუზა, რომელიც თქვენ ახსენეთ, რომელიც ორკესტრმა 90-იანი წლებიდან დაიწყო, რა გავლენა იქონია ორკესტრზე? არა, გავლენა არა, იცით რა, ხო გახსოვთ ალბათ ახლა ის წლები როგორც იყო, აბსოლუტურად ყველაფერი მოშლილი იყო ქვეყანაში.
ინსტრუმენტები იყო, თუნდაც იმის დაიკარგა ყველაფერი, აპარატურა საერთოდ გაქრა ყველაფერი, საერთოდ მოიშალა ის ორკესტრის კი არა, ყველაფრის ინფრასტრუქტურა მოიშალა იმ დროს საქართველოში და ამიტომ თავიდან მოგვიხდა ჩვენ ამ ყველაფრის აღდგენა და ამაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის და უზარმაზარი დახმარება გაგვიწია დღევანდელმა რექტორმა ბატონმა არჩილ ფრანგიშვილმა. მისი გადამწყვეტი ხარდაჭერა არ ყოფილიყო, ეს ჩვენი წამოწყება უბრალოდ ვერ განხორციელდებოდა. ბატონო თამაზ, რა სირთულეებთან არის დაკავშირებული ორკესტრის ხელმძღვანელობა? Როგორც ვიცით, ერთ-ერთი ინიციატორი იყავით თქვენ ამ ორკესტრის აღდგენის. არ ვიცით რა არის სირთულეები, ახლა ყველა კოლექტივს ახლავს თან, არ არის განსხვავებული სირთულეები, რაც სირთულე არის აბსოლუტურად ქართულ ესტრადაში, ეს მოქმედებს ჩვენს ორკესტრს ზედაც. ამ დროის განმავლობაში ორკესტრმა ძალიან ბევრი წარმატება მოიპოვა და თქვენი აზრით რომელია ყველაზე მნიშვნელოვანი წარმატება, რაც ორკესტრს აქვს? საერთოდ ისტორიაში. საერთოდ ისტორიის მანძილზე. ხო, აი ეს 50-იანი წლების ბოლოს ორკესტრი გახდა ახალგაზრდობისა სტუდენტთა სოფლიო ფესტივალის ლაურეატი. გახდა ასევე მაშინდელი საბჭოთა კავშირის მასშტაბით, სადაც კი მიიღო მონაწილეობა, უპირველეს ადგილზე გადიოდა ლაურეატი ყოველ შემთხვევაში ყოველთვის ხდებოდა. აი მარტო აი საქართველოში კი არა, იცით, აი სოფლიო მასშტაბით აქ ბევრი ჩამოსულა ბენი კუნდბანის ორკესტრი და ყველას აცვიფრებდა, იმიტომ სტუდენტები უკრავდნენ მართლაც მაშინ, როგორც ახლა. და ეს დონე იყო უმაღლესი დონე მართლაც. ეს მოვლენა ტრადიციულად ესე იყო, ტრადიციულად. ხო, ეხლა თან რა არის, იცი, კარგი გამახსენე ზორიკო. აი უცხოეთშიდაც, საქართველოშიდაც, აი თითოეული უნივერსიტეტი, თითოეული რაღაცა თავისი ბრენდი აქვს თითქოს, იცი, აი რაღაცით გამოირჩევა, ხო? რა თქმა უნდა, სწავლების დონით გამოირჩევა ყველა უნივერსიტეტი, ყველა ერთმანეთს ეჯიბრება ამაში. ჩვენი უნივერსიტეტიც პროფესორ მასწავლებლების დონეც და თუნდაც აი ეს სწავლების დონეც მართლა ძალიან მაღალია, მაგრამ აი ეს სავიზიტო ბარათი ერთ-ერთი არის გეპეის ორკესტრი თვითონ. იმიტომ რომ ეს არის ტრადიცია, გეპეის ტრადიცია. და ამიტომაც კარგია რომ ეს არსებობს ბრენდიც იყოს გეპეის ორკესტრი. ხო და გეპეის ორკესტრია. და ამიტომაც 2015 წელს გაუხსენით ვარსკვლავი ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიაზე. ეს დიდი დამსახურება ბატონო არჩილ ფრანგიშვილის და მადლობას ვუხდით, რომ ესეთი დიდი საქმე გააკეთა. ვისი მხარდაჭერით და ორგანიზებით მოხდა ვარსკვლავის გახსნა? საერთოდ წესი არის ასეთი, რომ უნდა კომპოზიტორთა კავშირმა უნდა მოგცეს მაგის ვიზა. და მაშინ კახაცაბაძე იყო ბატონი კახაცაბაძე კომპოზიტორთა კავშირის თავმჯდომარე და როგორ ხარ კახა მეთქი ეს ვაკეთებ და აბა ვიღას უნდა გაუხსნო. ყველა ვინც კი აი ქართული ესტრადის 90%-ზე მეტი ალბათ, ვინც კი ყოფილა ცნობილი თუ რა ვიცი ქალბატონი თუ მამაკაცი, ყველა პირველი ნაბიჯი გადადგა ორკესტრში. ბატონო დავით, თქვენ ხართ ორკესტრის ძველი თაობის წარმომადგენელი. თუ შეგიძლიათ რომ გააკეთოთ შედარება ძველი თაობის წარმომადგენლებსა და ახლებს შორის? მივესალმებით თქვენი ტელევიზიის მაყურებელს, მადლობას გიხდით მოწვევისათვის. ძალიან მოკლედ ვიტყვი განსხვავება თავიდან რამედა რო თქვა რომ ის ნიჭი რაც ქართულ ადამიანს აქვს სიმღერის მიმართ, ცეკვის მიმართ, ეს ყველაფერი ხელოვნების მიმართ ისევია ერში, ისევია ახალგაზრდა თაობაშიც, როგორც ჩემ დროს იყო და უშო ჩემ დროს ვეძახი გეპეის ორკესტრში მე მივედი სადაც 70-იანი წლების დასაწყისში, ხო და ნიჭერებით შეიძლება შეიძლება უფრო მეტი ნიჭერებიც იყვნენ დღევანდელ ხალხს. განსხვავება არის მხოლოდ ჩემი გადმოსახედიდან უფრო ეროვნული იყო. რა მინდა რო თქვა, უფრო ასე ვთქვათ ქართული სიმღერებით უფრო იყო ფართოდ წარმოდგენილი თვითონ ორკესტრი, რა თქმა უნდა, უცხოურიც არ აკლდა, მაგრამ უმეტესობა ქართული იყო და ცოტა ეხლა რო ვადარებ, მაგრამ ჩავთვლი რომ ეს ეტაპიც უნდა გაიაროს ხელოვნებაში ახალგაზრდა თაობამაც და შეიძლება ძველმაც. თორე აი ეს ნიჭით, შესრულებით ძალიან ნიჭიერი თაობა და ერთი რაღაცა იყო კიდე ჩემ დროს ძალიან ესე
ფუფუნებაში ვიყავით კომპოზიტორები წერდნენ არაჩვეულებრივ სიმღერებს რომელი ერთი თქვა ეხა ვინმე არ გამორჩეს მაგრამ აი ის კი არა იმდენი იყო რომ თავშოთ ერთი ანსამბლისთვის შეუძლებელი იყო მთლიანად აეწია ის რეპერტუარი ხო მაგალითად ხო და ეხა ძველი თაობიდან შემორჩა ჩემი იმით ვიძახი რა შეიძლება გემოვნებაზე არ დავობენ მაგრამ ისეთი რაღაც სატომ არის ახ კომპოზიტორები რომლებიც ისევე წერენ და ძლავრად და მუსიკალურად ძალიან სრულყოფილია ეს ყველაფერი და განსხვავებას კიდევ ერთხელ ვიძახი მე მარტო ამაში ვხედავ თუ არა ნიჭი ხმა აი შესრულება ხო ჟღერადობა ყველაფერი ისე ვისია აქ რაზეა ლაპარაკი როგორ მიუდგები და რეპერტუარს როგორ გააკეთე ნიჭი ეს ღვთისმსალობით ქართველებს არ ვაკლია არაფერში და აი ეს არის ჩემი გადასახედიდან თუმცა არის ხოლმე სპორტშიც არის წერლობაშიც არის ქანდაკებაშიც არის ფერწერაში ყველგან რაღაცნაირად წამოახოლმე რაღაც ძალიან ნიჭიერი ხალხი ერთად იყრის თავს და ბევრი ძალიან ძლიერი რაღაცა კეთდება ძალიან თვალშისაცემი და ძალიან ჩამოყალიბებული მე ცოტა შეიძლება პირობებიც არ იყოს ისეთი ბატონო თამაზიმაც ბრძანა ეს 90-იანი წლები ძალიან რთული პერიოდი გამოვიარეთ და მაგრამ შესაძლებელი იყო და აი ესეთი დიდი რუდუნებით აღადგინეს. რა გასწავლეთ ბატონო დავით ორკესტრთან მუშაობა? ერთია რომ ორკესტრი არის ცოცხალი ორგანიზმი და როგორც კი შენ იმ ორგანიზმის წევრი ხდები და შემადგენელი ნაწილი ჩაერთვები იმაში ხო ის მთლიანობა აი სიმღერაში მაგალითად ხო პატარა ხო ხო და თან ცოცხალი მუსიკა რო გესმის, აი ცოცხალი მუსიკა შესრულებაც უფრო სხვანაირია, უფრო შესრულება ცოცხალია და სუნთქავს. ხო, კი ბატონო, ჩანაწერზე მინუს და პლუს ვეძახით. პლუსი თლათ საშინელებაა, პირდაპირ ჩაწერზე პირს ვაღებ მარტო და არ მღერიხარ. მინუსზე უნდა იმღერო, ხო, ჩანაწერია. ბატონო დავით, თქვენი აზრით რით არის გამორჩეული გეპეის ორკესტრი? გეპეის ორკესტრი გამორჩეული იცით როგორ არის მე ესე ვიტყოდი თავიდანვე ესე იყო რაღაც თვითონ ის პიროვნებები რომლებიც ორკესტრში იყვნენ თუ შემსრულებელი მუსიკის თუ ვინც ვღეროდა თუ რაც ხდებოდა სცენაზე ისინი იყვნენ პიროვნებები იყვნენ უკვე და რაღაც სხვა სითბოთი მიქონდათ მაყურებელთან თავიანთი ხელოვნება რაღაცა უშუალოდ იყო და ძალიან თბილი იყო ეს ყველაფერი და თავის ხელწერა როგორ რა შემიძლია რო თქვა იცით დონე აი შესრულების დონე იყო ძალიან კარგი ძალიან მაღალი და არაფერს არ ჩამოვარდებოდა აი ძველი ჩანაწერებს რო ისმენ შეიძლება კითხვა დაგებადოს ნუ თუ ამას არა პროფესიონალები ახერხებენ ბატონო ზურაბ, რას ნიშნავს თქვენთვის ტრიოს სიმი? მოდი ჯერ იქიდან დავიწყებ, რომ გეპეის ორკესტრთან მე როგორი კავშირი მქონდა. მე ვიყავი ამ 80-იანელების თაობა. რო ჩავაბარა ინსტიტუტში, მაშინ აღმოჩნდი გეპეის ორკესტრში და ეს იყო ძალიან დიდი პრაქტიკა და ძალიან დიდი სწავლება. საერთოდ მიყვარდა ბავშვობიდან ესტრადა და აი მართლა ბედნიერი ვიყავი რომ მქონდა ეს წლები რომელიც სტუდენტობის დროს გავიარე გეპეის ორკესტრში მოღვაწეობისა და რა ვიცი მით უმეტეს აგებმა თამაზმა ჩამოთვალა ის კორიფეები რომლებიც გაიზარდნენ და შექმნეს და რა ვიცი ყველაფერი გააკეთეს გეპეის ორკესტრში თუნდაც გურამზვანელი ეს არაჩვეულებრივი ადამიანი რომელიც მაცხონოს მის სული ძალიან დიდია მისი დამსახურებაც. მე რომ მივედი იოსებ ტუღუშიც იყო იქ, მაგრამ მაშინ უკვე ახალი თაობა წამოვიდა, ზურა არ შეიძლება რო არ ვთქვა, ახლა ზურა იყო კობეშავიძე, ირაკლი კალმახელიძე ხელმძღვანელობდნენ მაშინ სოსოს. კი ბატონო. და რა ვიცი, რამდენი
მუსიკოსები გაიზარდნენ, გია მაჭარაშვილი, რა ვიცი, თემური ნიკოლაიშვილიც იქ უკრავდა. კაკოვა შალომიძე, რა ვიცი, ვინმე არ გამომდის, რა ვიცი, თუ კი ირაკლი მეთეშაშვილი, მე რა ვიცი, სასულე ინსტრუმენტებზე იყვნენ კიდე. მერაბ გუდაძე, ირაკლი ართილაყვა, ეხლა ბევრი გამომჩება უკვე რა და ხო და მაგას ვერიდები მე და მithom არ ვთვლი. დიახ, არაერთი ცნობილი ადამიანის პირველი ნაბიჯები სწორედ ამ ორკესტრს უკავშირდება და მაყურებლისათვის საყვარელი მსახიობიც შექმნა. როგორ ფიქრობთ, როგორ ახერხებდა ორკესტრი მაყურებლის ასეთი სიყვარულის დამსახურებას? იცით რა, ეხლა ყველა არ ამბობდნენ, რომ გეპეის კონსერვატორის ფილიალი იყო. ეს ალბათ ხუმრობა კი არა, სიმართლე იყო. დავით, რა სიტყვით თქვენ? ხო და მართლა საოცარი ადამიანები გაიზარდნენ ეხლა ქალბატონი ნანი და რა ვიცი ძალიან ბევრი და ბევრი ახლა ვინც ჩამოვთვალეთ, ხო? ხო და იქიდან გამომდინარე ეს ტრადიციები, რომელიც მოყვებოდა და დღემდე მოყვება, რაც მართლა სასიხარულო ბატონი არჩილის დამსახურებით ეს ორკესტრის აღდგენა მიხარია და მინდა რომ წარმატებები უსურვო. ხო და ეს ტრადიცია იმდენად დიდი იყო და ეს სულისკვეთება მოსდევდა თავიდან ბოლომდე ყოველთვის. დიახ, ბატონო, ზურაბ, სწორედ ეს უნდა მეკითხა, რომ თქვენი აზრით, როგორი იყო ორკესტრი წლების წინ და როგორი ახლა, რა განსხვავება ამ პერიოდებს შორის? ну როგორ ვთქვათ, უნდა გაგრძელდეს, ხო, ეხლა შეიძლება რაღაცა ეს პატარა პაუზა იყო ეს რაღაცა წლების და პოლიტიკური რაღაცების გამო, მაგრამ უნდა აღიდგინოს ის თავისი ყველაფერი, თუმცა მე ამისი იმედი მაქვს, რა თქმა უნდა და უნდა არსებობდეს ეს ორკესტრი სულ, რომ მომავალმა თაობებმაც იცოდნენ, რომ იყო ეს ორკესტრი არსებობს და უნდა იარსებოს მომავალშიც რა. ეხლა რაც შეეხება ტრიოს, ну მოკლედ ეს ეტაპი რომ დავამთავრე მე მოხდა რომ ისე გადავედი ამ ქართულ თბილისურ ტრადიციული ქალაქურ სიმღერაში და შევიკრიბეთ ჩვენც გეპეილები ვიყავით რეზო გელაშვილი და ზაზა ვეფხვაძე და აი 90-იანი წლებიდან უკვე დავიწყეთ ეს ქალაქური ტრიოს ესეთი შემადგენლობით სიმღერა და რა ვიცი 25 წლის იუბილეც გადავიხადეთ და სამწუხაროდ რეზო გელაშვილი გამოგვაკლდა და რა ვიცი ღმერთმა აცხონოს ჯერჯერობით აი ესე ვართ 2013 წელს ხო ეს ვარსკვლავი კი ბატონო ტრიოს იმის ვარსკვლავი გაიხსნა 2013 წელს 2009 წელს არა ცისფერი ტრიოს ვარსკვლავი 2015 წელს გეპეის ორკესტრის ვარსკვლავი ბატონო თამას ერთ-ერთი სამი ვარსკვლავი ბიჭუნას ზიართ ახლა თქვენს წიგნში რომელიც 80 წლის იუბილესთან დაკავშირებით გაქვთ დაწერილი ნახსენები გაქვთ დოკუმენტური ფილმი რომელიც ამ ორკესტრს უკავშირდება იგეგმება თუ არა ფილმის გადაღება და რა სიხილავს მაყურებელი ამ ფილმში აი იგეგმება რამდენად განვახორციელებთ ახლა მოგეხსენებათ რთული მომენტია ეს იგეგმება და იგეგმება გეპეის ორკესტრის მთელ ისტორიაზე ამ ფილმის სიუჟეტი ალბათ ამაზე იქნება აგებული და რამდენად გამოგვივა კიდევ მეორე ვნახოთ რა და ბოლოს ბატონო თამას რას გეგმავს ორკესტრი რა არის მისი სამომავლო გეგმები იგეგმება თუ არა განახლება და ასევე ახლა მომავალში კონცერტები კონცერტები რა თქმა უნდა იგეგმება განახლება იგეგმება პირველ რიგში ახალი თაობა, რა თქმა უნდა, ეს სულ გაზრდა ეს რეფრენად ორკესტრს, იმიტომ რომ ძველი თაობასთან უკვე შემოდიოდა ახალი თაობა, ისინი იზრდებოდნენ მათი მეთვალყურეობის ქვეშ, ოსტატობას იმაღლებდნენ და ასევე გვინდა ახლაც. აი ეს ახლა პირველ კურსელები რო შემოვლენ, მომღერლები შემოვლენ, უკვე სტუდენტური ხდება ეს მომღერლები იქნება ყველა სტუდენტია აბსოლუტურად. რა თქმა უნდა. თაობაც ფუნქციონირებს. ეს მუსიკოსები დარჩებიან, ნენელა თაობათაც სულ მოხდება. ფიქრობ რომ საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა და რამდენიმე სიტყვით რომ შევაჯამოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა, ვისაუბრეთ ორკესტრის შესახებ, რომელმაც ისტორია შექმნა და მცირეოდენი პაუზისა და თაობათა ცვლის მიუხედავად კვლავ აგრძელებს ფუნქციონირებას. მინდა რომ წარმატებები გისურვოთ და მადლობა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. გადაცემა დუბლი პირველი შემდეგ პარასკევამდე გემშვიდობებად.